ორ შეხვედრაში გენოსთან ურთიერთ დაპირისპირებაში და ხასამე თუ ფეხი არა ართვას, სადა ფეხი სათმევა, როგორი იცის გენომ, ეს სკოლას კარგად მოეხსენება, ისე თვალს და ხელშუა იცის ფეხის აღება და აი ამას უბლოკავს, სწორედ აი ესე ორი ხელით აფრინდება, არა აქ გემიცა ორი გადაღა ახამ იცა ადვილად თავად ცოტა პარტნიორთან აღარ უნდა დაატრიალებინოს და გასაცლებს ამის საშუალებას. ახლა არავითარ შემთხვევაში შეტევის განხორციელებას, ანუ ფეხში შეცვლას აი ხედავთ როგორ უთიშავთ, უთიშავს ხლავს, თუმცა ამის რაღაცა კონტრის უნდა კონდეს შემუშავებული გენოს, ამეთ თუ ბოლო ორი შეხვედრა სწორედ აი ამ ზომას მიმართავს დახარებული. ახლა საერთოდ ისეთი დგომი აქვს, აი ძალიან მოხრილი დგას და დაცვას ძალიან ძნელია საერთოდ მასთან ფეხში შესვლა, ამიტომ მას მისი პოზიცია არის ძლიერი დაცვით გამოირჩევა. კი ბატონო, ნოთან ჯანიანია ძალიან, თუმცა აი იმ კომპონენტში, რასაც თუ თქვა ქვია, გენო გაცილებით ყოველთვის უკეთ გამოიყურება ხოლმე. აბა ნახოთ ახლა, არის კიდევ ჯერ დრო ერთი შავშისა, ცოტა უხეშად ხო, ცოტა შეხვედრა ის თვაჩი ის ესე არასპორტულად ქცეოდა, ცოტაოდენ. არის ეს შეტევის ხორციელება შეიძლება აქ შეუძლია კი ბატონო, მომეცელოდება გენო, მოღალოს და რაც შეიძლება მეტად უნდა მოღალოს, ბოლო 8 წამი იყო დარჩენილი რომ შემოუტრიალა არის შეხვედრა. მოატუნა იქ ყურადღება ფეხში შესვლის პეტრიაშვილმა, დოხინჩეკაშვილის პირადი მსმელი. ესეთ მოსწავლეს რო გააზდი, უკვე ყველაფერია ნათქვამი, აბა მეტი აქტიურობა და ესე უნდა მოღალოს, ესე ფეხში შესვლა უნდა იმუშაოს, გამოდები არ გამოვა, მაგრამ ამით იღლება სწორედ შემდეგ აკული. წამოდგა ძალიან კარგი, ისე მიდის ეხა, თუმცა არა აქეთ ართვა, ადვილად დაუთმო ეხა. ესეც ეგუარი ტაქტიკაა, რომ ურჩევნია ესე ადვილად გათხოვილოს, ეხა ჯვარედის სტილოს, მაგრამ დრო უფრო გახავს, აქ უნდა სასტვენი უნდა მიცეს ეხა, არაფერს აკეთებს ეხა, სასტვენი. ფრთხილად იცავს ეხა თავს აგული და არაძლებს ეხა გენოს თავი კოზირის გამოყენების საშუალებას, რასაც ქვია აი ამ ფეხის აცლა, სწრაფად ძალიან შეიძლება შევიდა კარგია, უნდა წამოდგეს ეხა კაური შენი ურად გადაიყვანა ფინანსური, სწორედ ამაზე იყო გათვლა ეხა ტრიალზე, არ ამგონია თულად რო დავხარჯოთ. კი ბატონო, რამე თუ ოპერაცია დიდი ხნის გაკეთებული არა აქვს და რამოდენიმე თვის წინ გაიკეთა, ეხლა თავის მართლებაში არჩაგვითოლოთ რაც არის რეალობა იმას ვაცავთ და. კი ბატონო, აი ხა კიდევ იქნება მსვლელობა, რა თქმა უნდა 80 წამია ჯერ დარჩენილი, საფარიზე მეტი დროა და თვითონ ერთი სწორი ფეხში შესვლა და არა დაიცვა აქ თავი აგულმა, არ უნდა მიცე შემოვიდეს საშუალება, წამოდგეს უნდა. აქ შეულია გააშვებ. აი გადავიდა ფეხზე. კარგია. აქედან ის კი არა ორი ქულას აურჩმევია გენოს, შენ გახსოვს. ფეხები აუღეს ეხა ერთმანეთს, უნდა დაიცვას თავი აქ, ეხა აღარ შეიძლება ქულის გაშვება. აბა არის ორი ქულა, კი ბატონო, წინ გავედით ეხა შემოვლის საშუალება, არ უნდა მისცეს თორე ქულა ჩაეწერება აქტივში. აი აქ ხო უკვე აგვართვა, თუმცა არა ორი ქულით მიდის შეხვედრა, ყოველთვის დაძაბულია ამ ორი გოლიათი ფალავანის შეხვედრა. აბა მოინდება, აბა ნახოთ ეხა დაცვაზია გადასული აგული. არის დრო, არის დაქნევა, არის საჭირო ან საიდანღაც უნდა შევიდეთ ფეხში. არის ფეხში შესვლა, აბა გადაიმოდოს კაური, სამოდგომა კაური გადავიდა უკვე პარტერში, 14 წამი, არის დრო. კი ბატონო, დააგები შეკენაცვალე. ოჩა, წავიდა დროისათვლა, გიო შენ დათვალე. 4 სამი, ორი. არის, გილოცავ საქართველოს, შენ გენაცვალე. შენ
გენაცვალე შენ გაიხარე შენ დავადეს გენო გლიკ არ ვიცი ეს არის პეტრიაშვილების საგვარეულოს დიდი შეკრება ასე თქვა და ეს გენობაც იცოდა და აი როგორი საჩუქარი გაუკეთა თავის გვარს თქვენ გაიხარეთ პეტრიაშვილების საგვარეულოს დიდი ბრავო აი ტაქტიკამ სწორად იმუშავა შენ გენაცვალე გენო პეტრიაშვილო გენაცვალე ჩვენი სამაჩაბლოელი უაშკაცი ძალიან კარგი პიროვნება, ძალიან კეთილი, დადებითი, პოზიტიური ადამიანი და ულამაზესი. დიდი ბიჭო აუწიე ხელი. ზუსტად იგივე სცენარი. ბრავო. 2017 წელს გენო ბოლო. ჯორჯია. ბოლოში მოიპოვა გასაჭობა, რაც ასე უშულესია ზედიზეც სამჯერ ჩემპიონობა არის ეს ავის შეულთა ხვე. შენ გაიხარე გენო, შენ გაიხარე. რაგარი კაცი. აი ხელი წავაწია. გასხოვები ტახასგან ევროპაზე რომ მოიგო, მოუგო გენოს შივი დახტუნავდა და არ უხდებოდა დიდი ასე გენაცვალე ოჩა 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 ქართული ჰიბრიდი დასრულდება დღევანდელი საქართველოს ხვალამდე გემშვიდობებით ფაცემულო ტელემაყურებლებო გენაცვალე ხვალ კიდევ გვეხრება ერთი ჰიმნის აღერების საშუალება ბეკალონთაზე